Ati dekemberi ki megzaveta dreya im adamianebis romlebis ageben gzebs da chvens komfortul gadaadgilebas uzrunoqopen. Ani masxarashvili moguqoba. Fizikuri sizviere, simtkitse da didi nebis qopa. Es megzeves autsilebeli tvisebebia. Adamianis romelits musakhleobis usapkho gadaadgilebis pirobebs knis da khshirats stikiastan bzola utsebs. Sakartveloshi 10 dekembers megzeves dghe aginishneba. Ურთულესი დარგი. ერთ-ერთი ეს ყველაფერი ხდება ცის ქვეშ და არა დახურულ ატმოსფეროში. ამიტომ წყალდიდობა თუ სტიქიური მოვლენებია, მეგზევები დღედაღამე ქუჩაში არიან თოვლში. მეგზევები ყოველთვის იყვნენ ყურადღების ცენტრში, ყოველთვის იქნებიან, იმიტომ რომ უდიდეს საქმეს ემსახურებიან. გზით ხდება აბსოლუტურად ყველაფერი სიკეთის მიტანა, ყველასთან და თითოეულთან. აქ არის პირველი ფოტო მასალა ამ გზების. პროფესიულ დღეს საუკეთესო მეგზევეს წოდებას საქართველოს მასშტაბით 35 ადამიანი მიიღებს. ეს არის გამოსახულება პირველი მეგზევის თუ როგორ გამოიყურებოდა მისე ჩაცმით და აღჭურვილობით და სიმბოლურად გადაეცარა წარმატებულ მეგზევეებს გასულ წელს. წლევანდელ წელსაც რა თქმა უნდა იგეგმება გამოვლინდება ის საუკეთესო მეგზევეები, რომლებსაც თავი გამოიჩინეს მათი საქმიანობით, მსგავსი სიმბოლური ასე ვთქვათ ჯილდო გადაეცემათ, ასევე იქნება რაღაც გარკვეული ნომინაციები, გამოვლინდებიან როგორც დამსახურებული, ასევე წარჩინებული კომპანიები, ასევე კონკრეტული პირები. ახალგაზრდა გუგა კაპანაძისთვის დარგი რთული, თუმცა სასიამოვნო დამღლელია. მისი სახელი წლის საუკეთესო მეგზევეებს შორის პირველად დასახელდება. ჩვენი მეთვალყურეობის ქვეშ ჩვენ უშუალო ჩართულობით მიმდინარეობს სხვადასხვა სახის პროექტი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი არის ჩხაროსნული მაგისტრალის მშენებლობა. უახლოეს წარსულში გაიხსნა ქუთაისის ახალი შემოვლითი გზა, 32 კილომეტრიანი ბეტონის საფარიანი გზა. რთულია მეგზევეს სამუშაო. მარტივი არც თბილისში ავტომობილით გადაადგილება გახდა. გამოცდილ მეგზევეს, რომელმაც დედაქალაქში ბევრი პროექტი განახორციელა, საცობების შემცირების საკუთარი გეგმა აქვს. უნდა შეიქმნას, გაკეთდეს ერთიანი სატრანსპორტო სისტემა თბილისში, სადაც განაწილდება რომელი კვანძი როგორ უნდა დაპროექტეს. მარტო ერთი კვანძის გაკეთება ან ერთი ქუჩაზე რომელიმე დიდი კვანძის არ შეიძლება საკეთება. აქ უნდა იყოს მთლიანი სისტემა. მეგზევის დღე საქართველოში 1975 წლიდან აღინიშნება.